ადგილის დღეა და მოდით ახლა ორი დიდებული ადამიანის შესრულებით მათი წაკითხული ლექსები მოასმენოთ მაყურებელს. ესენი გახლავენ ქალბატონის სოფი ქოჭიაურელი და ბატონი ხოდემა ხარი. დასრულდა. რა სათქმელია? რა მოგდის? ან რა ღმერთი გიწყრება? არ შეგეშინდეს. არაფერია. აქ დასრულდება, იქ დაიწყება. დაღამებულა გზა და ელია მზეს და ნისლებში ფეხით ეთრება. რა მოგივიდა? არაფერია. აქ დაღამდება, იქ გათენდება. რაღაც დასრულდა. რა სათქმელია? ენკი ბენკი სიკლისა, ენკი ბენკი და წლები სიყმაწვილისა გავიდა. თითქოს გუშინ გასრულდა, შინ დაგარეთ შინ ჭრელკაბიან ასულთან თამაში. მოველ შენ ფანჯარასთან დავდუდუნებ ი შენკი შენკი არადა არ გამოხვედი. როგორ დაგვიწყებია ენკი ბენკის ხმა? რა ხანია გძებნი და ვერ მიპოვნი ხარ? მოდი, მოდი დამბუგე, მოდი როგორც გსურს, ამ გულს როგორ გაუგებ გაგიჟებულ გულს. ენკი ბენკი სიკლისა, ენკი ბენკი და არ თქვათ სიჭაბუკე.